მოგესალმებით მეგობრებო, თერჯოლიდან პაციენტი გახლავთ. მარინე ვერულაშვილი, 63 წლის. ქალბატონმა ჩაიტარა ჩვენთან მხოლოდ და მხოლოდ პირველი კურსი პაკეტური მკურნალობის და მოდი მე არაფერს არ ვიტყვი დიაგნოზის გარდა. დიაგნოზი გახლავთ კისრის და წელის მალების პოლიდისკოპათია. კისერში ერთი დისკის თიაქარი აქვს, წელში აქვს მალთაშუა ორი თიაქარი, შერეული სპინალური სტენოზი და ეს ტკივილი მწვავე სახით გადაეცემოდა ფეხში. ნერვის ანთებას რომ ვეძახდით, აი ის ხდებოდა. ქალბატონმა თქვა მაშინ, რომ ვერ ვივლიო, ისე ცუდად იყო. ვერ ვივლი პროცედურებზეო და ამიტომ გავატანეთ სამკურნალო პაკეტი, წონა 100 კილოგრამი, ესეც მოქმედებს. აი ეხა დღეს მოვიდა ქალბატონი, არის კმაყოფილი და მეუბნება, რომ მინდა აქვია, რომ ეხლა შემიძლიაო. ქალბატონო მარინა, აბა თითქმის ყველაფერი მე ჩამოვთვალე. თავიდან როგორ იყავით, რა ჩივილებით მოხვედით, ყველაფერი მოგიყევით. მიტკიოდა კისერი, გადადიოდა მარჯვენა მხარეზე და მარჯვენა ხელი მიბრუშდებოდა სასწაულად, მარცხენა მქონდა შეშუპებული. ორი პროცედურის შემდეგ ესენი იგენი. პროცედურის არა, ორდღიანი პაკეტური მკურნალობის შემდეგ. ეს დეიშვა ამემან დაცხრა. იგი აღარ მაქვს, ბრუშება საერთოდ აღარ მაქვს, ღამითაც კარგად მძინავს, მთელი ღამე ვატრიალებდი ხელებს ხან აქეთ, ხან იქით, ხან აქეთ და ამან ყველაფერმა შეიარა. და ახლა მინდა რომ პაკეტური იგი რა ქვია, პროცედურები დავიწყო. უფრო ძლიერზე გადახვიდეთ. მინდა გითხრათ, რომ გენიალური შედეგი გაქვთ. ძალიან მაგარი შედეგი გაქვთ ერთი კურსით და იმედი მაქვს დიდი, რომ აქ ჩატარებული პროცედურები კიდევ უფრო მეტ შედეგს დადებს. მე ამას ისე საერთოდ ვერ ვამოძრავდი, სულ ხრიში ხრიშინი გაქონდა და რო დავხრიდი, ასე თვალები მაშვებოდა რა. ჭიანჭველები მაშვებოდა თვალებში და ახლა შემიძლია ასე ვამოძრაო კისერი, თავიც დავხარო და ძალიან მიხარია. მეც მიხარია, როცა პაციენტი კარგად არის. კარგით, გავაგრძელებთ ეხლა პროცედურებს ადგილზე. მადლობა ინტერვიუსთვის. კარგი, გენაცვლებთ.